თქვენი დედის მუტელი მოთხან მე ხველასი. მართლა ოღონდ ხველასი, თქო ყლეებო თქვენ. თქვენ კლუბ ლაიფიც რაჩემი ყლეგესმი, თქვენი დედის პირში ჩავაჯდი ყველასი. მართლა ფეის კონტროლში ვინ დგას ხუივოს ნაეთ, გუში მიყავი სამ კლუბში, ვითომ ყველაზე მაგრებში, თქვენი დედა შევეც, თქვენ რა იცით, ვიყავი ბასიანში, ბასიანი რა ჩემი ყლეა, ჯერ ბრენდი კი, ბრენდიც კი არ არის რა, დიჯეები ჩამოყავს ტექნო, ყლეებო, თქვენი დედა შევეც, თქვენ რა იცით მუსიკის. მერე არ შეგვიშვეს, ანუ ბასიანში არ შეგვიშვეს, მერე მტვარში არ შეგვიშვეს და მერე გალერეაში არ შეგვიშვეს. გალერეა არის სახლის home party არის, თქვე ყლეებო. ფეისი, ანუ ფეისი თბილისიდან გასული არ არის, ნუ შეიძლება ჩხოროწყუან კახეთიან ქუთაისელი იყოს, მაგრამ საქართველოდან გასული არ არის. ანუ ეგ 100% არის ყლე ვიღაცა რა და დღეს დავრეკეთ გუშინ ჩვენ ანუ მეგობართან რომ მაგის მეგობრის კლუბი არის მტკვარი მტკვარზე დარეკა რომ ორი ტიპი მოდის მაგარი კლაფერი ჩემი დედავატირე ორი მაგარი კლაფერი მოდის შეუშვით არ გუშვები დღესა დარიკილზე ხალხო თქვენ შიკ ხო არა გყველა თქვენი დედა შევეცი ყველასი ანუ მართლა ყველასი ვინც კლუბურ ცხოვრებაშია რა ანუ კლუბი აქვს მენეჯმენტშია კლუბურ ცხოვრებაში ცხოვრობს ფეის კონტროლშია თქვენ რა უნდა გააკონტროლოთ თქვენი დედის მუტელი მოთხან მე ტიპი რომელიც 2006 წლიდან ministry of sound-ში head candy-ში ფაშაში space-ში თქვენი დედა შევეცი დევიდ გუეტასთან ერთად ბობ სინკლერთან ერთად ვინგიცად მარკ ნაითთან ერთად ლუიჯი როკასთან ერთად მანუელ დერომარესთან ერთად ტექნაზიასთან ერთად დიმიტრი ვეგას ენდ ლაიკთან ერთად მე რო ვაჯაზე თქვენ მე არ მიშვით თბილისში კლუბში თქვენი ყლე დედა შევეცი მე ყველასი ოღონ მართლა ყველასი ეხა ნერვები მომიშავე თქვენი დედას შევეცი კლუბური ცხოვრება აქ არის ნოლი. აი ეს ნოლი ჩაგაჯვით პირში თქვენ ყველას თქვენი დედას შევეცი მართლა. House music ყველაფერს თავი დაანებებ. House music თქვენ თავს კითხეთ. House music საიდან მოდის? მერე face control-ებს კითხეთ და თუ გინდა კლუბების მფლობელებს კითხეთ. თუ გინდა DJ-ებს კითხეთ house music საიდან მოდის 0% გეტყვის საიდან მოდის და თქვენ ყლეებო თქვენ არ გუშვით კლუბში თქვენი დედის პირში შევეცი მე ყველასი მთელი ჯორჯიასი ფუ იოპა შუმაც ნახუი